მოგესალმებით. თქვენ უყურებთ გადაცემა ვირჩევ დემოკრატიას. მე კი ამ გადაცემის წამყვანი თორნიკე ღვინიანიძე ვარ. ქალაქში არსებული ღია ტიპის მოედნები, მათი მდგომარეობა და თვითმმართველობის გეგმები. გეგმები, რომელიც ემსახურება სპორტის განვითარებას და მის პოპულარიზებას. ეს არის სისტემა, რაც ჩვენ დღეს გადაცემაში ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის პირველი ბლოგის სტუმარი იქნება ანდრია წყაროსია. გამარჯობათ ბატონო ანდრია, მადლობა სტუდიაში მომზადებისთვის. მაინტერესებს ქუთაისში ღია სტადიონების უმრავლესობა არის ბეტონისაფრიანი. თქვენი მოსაზრება მაინტერესებს, რა პლუსები აქვს და რა მინუსები ხელმოსაფრიან მოედნებთან დაკავშირებით. პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, ორი აზრი არ არსებობს იმაში, რომ ხელოვნურსაფრიანი უფრო კარგი არის ბავშვებისთვის, ვიდრე ბეტონის, ასე რომ ვთქვათ, მაგრამ ბოლო პერიოდში უკვე მომრავლდა ბეტონის სტადიონები და უკვე აღარ არის ის ხელოვნურსაფრიანი სტადიონები. მაინც ალაგ-ალაგ შევხვდებით ძველ პერიოდში უფრო გაკეთებულ ხელოვნურსაფრიან სტადიონებს, ალაგ-ალაგ ისიც დაზიანებულს, მარტო მათ შორის დიდი განსხვავება ის არის, რომ ბავშვების უფრო მოსახერხებელი მაინც ხელოვნურსაფრიანი სტადიონი არის, ვიდრე ასე რომ ვთქვათ ბეტონის სტადიონები, მაგრამ ასე რომ ვთქვათ მაინც ვთქვათ, რომ ძირეულად მაინც უკვე მიდის ის, რომ ბეტონის გახდეს და ყველა უბანში თითქმის ეს არის. რა თქმა უნდა, ხელოვნურსაფრიანსაც აქვს მინუსებიც, რომ თუნდაც ელემენტარული ბავშვებს უნითარდებათ ეგრეთ წოდებული მენისკი. ამ შემთხვევაში უკვე ნაკლებად დიდად სახიფათო არის კიდე ბეტონის სტადიონები. თუმცა ამ ყველაფერს ორივეს მე თუ მკითხავთ, მოვლა სჭირდება და მე თუ მკითხავთ კიდე ჭირდება ხალხის საერთო აზრი თუ როგორი ურჩევნიათ მათ. და უკვე აღარ იქნებოდა იმის განსხვავება თუ ეს გვირჩევნია და ასე შემდეგ. ანუ სანამ რაღაც გაკეთდება, თუ კი რაღაცას ვკითხავთ ხალხს, თუ როგორი გვჭირდება, ჩემის აზრით უფრო კარგი იქნება თუ ამ მეთოდს გამოვიყენებთ და ხალხს ვკითხავთ, ბავშვებსაც ვკითხავთ, როგორი ურჩევნიათ მათ. ეს უფრო კარგი იქნება და ეს უფრო შედეგიანი იქნება და ეს უფრო ეფექტური იქნება და მათთვის იქნება ეს ყველაფერი მათთვის კეთება, რა თქმა უნდა და პირველ რიგში მათ უნდა ვკითხოთ თუ როგორ ურჩევნიათ. შემდეგ აღარ იქნება არც პრეტენზიები, აღარ იქნება რაღაც ასე ვთქვათ საჩივრები ელემენტარულად და იქნებიან ისინიც მაყოფილი და ისინიც რა თქმა უნდა გაუკეთებენ. როგორი სტადიონი იქნება იდეალურად, რომელი ურჩევნიათ? რა თქმა უნდა, ყველაზე კარგი, მით უმეტეს ბავშვისთვის, როცა პატარა ასაკშია და როცა უკვე იზრდება, ყოველთვის კარგი არის მინდვრის სტადიონი. ახლა ძველი პერიოდიდან შემორჩენილი და ყოველი სკოლის უკან არის ასე რომ ვთქვათ მინდვრის სტადიონი, მაგრამ ამ მინდვრის სტადიონსაც ჭირდება თავისებული მოვლა, თავისებული გაკრეჭვა, გაზონებს მიხედვა, წვიმიან და ქარიან ამიდებში მოვლა სჭირდება ამ ყველაფერს, მაგრამ ახლა გამომდინარე იქიდან რომ საქართველოში არ არის ახლა იმ ყველა ფინანსები, რომ ან სკოლა მიხედოს, ან მუნიციპალიტეტმა მიხედოს, ან თვითონ ბავშვებმა მიხედოს, რიგი ძალიან ბევრი დიდი პრობლემები არის და ეს უნდა ხდებოდეს ჩემი აზრით შეთანხმებულად. ახლა მე მაგალითად ჩემ ბავშვობაში ყოველთვის ამჯობინებდი იმას, რომ ეთამაშა მინდვრის სტადიონზე. იმიტომ რომ მინდორი უფრო ნაკლებად სახიფათოა და მინდორზე უფრო მეტად კარგად თამაშობ, ვიდრე ასე რომ ვთქვათ ბეტონზე ან თუნდაც ხელოვნურსაფრიანზე და ჩემის აზრით დღეს საერთოდ უნდა იყოს ამოღებული და რაღაც პატარა ადგილი უნდა იყოს თითო ერთ უბანში დაახლოებით 2-3 მაინც უნდა იყოს მინდვრის. ჩემის აზრით ეს უფრო კარგი არის და ეს უფრო დიდხნიანია ვიდრე ის ბეტონის და თუნდაც ის ხელოვნურსაფარი, იმიტომ რომ მინდორს მაქსიმუმ ჭირდება გაკრეჭა ასე რომ ვთქვათ დაახლოებით და ის რაც ხელი შევლება ჭირდება ბავშვებისგან, მეტი დიდად არაფერი. ასე რომ ყველაზე ეფექტური მაინც არის ჩვეულებრივ მინდვრის ბუნებრივი ის რაც არის. რა სახის შენიშვნები გაქვთ თვითმმართველობას? თვითმმართველობას რა ღონისძიებები უნდა გაატაროს თვითმმართველობა, რომ ახალგაზრდები დაკავდნენ სპორტული და ჯანსაღი ცხოვრებით? ახლა ქუთაისში ზოგადად სპორტისადმი დიდი ინტერესი და ყურადღება ძალიან დიდი ხნის უკან და ძველი პერიოდიდანაც არის ასე რომ ვთქვათ და სპორტის ბევრ სახეობებში ასე რომ ვთქვათ დაინტერესება არის და მუნიციპალიტეტს მხოლოდ იმას ვეთყოდი რომ თუ კი რამეს გავაკეთებთ ქუთაისში, ხო, მაინც ასე რომ ვთქვათ ბავშვისთვის რაც არ უნდა ნაცნობი და უცნობი იყოს, მაინც მისთვის ახალი ხელია. სანამ რაღაცას გავაკეთებთ, ჯობია რაღაც პატარა ინსტრუქტაჟი გავაცნოთ ბავშვებს ან მოზარდებს ან თუნდაც მოსახლეობას. ეს არანაირად არ იქნება ცუდი და არანაირად არ იქნება დამცინავი ტონი. პირიქით, როცა ადამიანს რაღაცას აძლევს, მას უნდა უთხრა ზუსტად თუ როგორ უნდა მოიხმაროს, როგორ უნდა გაუფრთხილდეს და ასე შემდეგ და თუ კი რამეს გავაკეთებთ, თუნდაც ხელოვნურსაფრიანს, თუნდაც ბეტონის, თუნდაც მინდვრის, მას ჭირდება ინსტრუქტაჟი. რაც შეეხება შენიშვნებს, დიდად შენიშვნები არ მაქვს, იმიტომ რომ გამომდინარე ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობიდან, რაც შეუძლიათ ეხ მაქსიმალურად თქვი და მინიმალურად ვერ ვიწყო, მაგრამ რაღაცები კეთდება. რაღაცები გასაკეთებელია და მხოლოდ იმაში მივცემ შენიშვნას, რომ უფრო მეტი ყურადღება მიაქციონ ახალგაზრდებს, უფრო მეტი ყურადღება მიაქციონ მომავალთაობას, იმიტომ რომ მათთვის არის ეს ყველაფერი და პირველ რიგში მათ უნდა ექცეოდათ დიდი ყურადღება. ბევრი სპორტულ ღონისძიებების ჩაბმა შეიძლება ახალგაზრდების, მარტო ეს ფეხბურთი და კალათბურთი არ არის, უკვე ძალიან ბევრი სპორტი უკვე მოდის უკვე საქართველოში, ასე რომ ვთქვა და კერძოდ ქუთაისშიც კი, თუნდაც ელემენტარული
სხვადასხვა სახეობები, რაც აქამდე დიდად არ ვიცოდით, არც ქუთაისში და არც საქართველოში, ნელ-ნელა უკვე იკიდებს ფეხს. ამ ყველაფერს ჭირდება შეგუება და გაცნობა და გათვითცნობიერება და რაც შეეხება სპორტულ აქტივში ჩაბმა, ეს უკვე თვითონ ბავშვშიც არის დამოკიდებული. იმიტომ რომ ყველა ბავშვი, ვინც სკოლიდან მოდის, ერთადერთი სული რაც უჩნდება, არის ითამაშოს გარეთ ეზოში მეგობრებთან და რა თქმა უნდა, ვინც ინდივიდუალურად არის დაინტერესებული, ზოგს ფეხბურთი აინტერესებს, ზოგს კალათბურთი, ზოგს ჭიდაობა, ზოგს ის. ამის და მიხედვით უნდა გადანაწილდეს ჩემის აზრით ეს და მივდივართ კიდევ იქამდე, რომ ჯერ ინდივიდუალურად უნდა ვკითხოთ ბავშვებს, თუ რა ურჩევნიათ და იმის მიხედვით მათმა ნახონ თავიანთი ჰობის გზა. როგორც ახალგაზრდა ადამიანი და ქუთაისში გაცნობიერებული პიროვნება. თქვენი აზრით რა არის მოთხოვნადი სპორტი დღეს ბავშვებში და რომელ სპორტს ექცევა ყველაზე მეტი ყურადღება? ყველაზე მეტი ყურადღება, ასე რომ ვთქვა და დიდი მოთხოვნადი და რეიტინგული, ასე რომ ვთქვა, არის მაინც ფეხბურთი. იმიტომ რომ დიდმა თუ რამდენად არის? მოთხოვნა კი არის, ძალიან ბევრი არის, ძალიან ბევრი მინახავს. ეხლა მაგალითად ბავშვები როდესაც თამაშობენ, გინდაც იმ ხელოვნურ საფარიანზე, გინდაც იმ ბეტონის სტადიონზე, თუნდაც იმ მინდვრის სტადიონებზე ძალიან ბევრი თამაშობს. მე ჩემ ბავშვობაში მახსენდება მაგალითად ეს პერიოდი სკოლიდან რომ გამოვიდოდით, საერთოდ არ იყო არ სტადიონი გაკეთებული, არაფერი და ჩანთებს მოვიძვრებდით და კარების ფუნქციას ასრულებდა და ისევ თამაშობდით. თავარი იყო ის, რომ ის мотиваცია და ის ჟინი და ის თამაშის ადრენალინი გამოგეყო და გადაგეტანა მეგობრებთან ერთად თამაში და დღესაც არის რა თქმა უნდა. იმას თუ არ ჩავთვლით, რომ უკვე ტექნიკა უკვე წინ წამოვიდა და უკვე ნაკლებად არის შედარებით, ასე რომ ვთქვა და ბავშვი მაინც და მოზარდი მაინც უკვე გადართულია კომპიუტერულ თამაშებზე და ინდივიდუალურ თამაშებზე და უკვე ონლაინ რეჟიმში ხდება ყველაფერი და დიდად სტადიონები არა ვთქვათ, ესეც ვერ ვიტყვი. მაგრამ არიან ბავშვები, რომლებიც ესე თამაშობენ კარგად და დაახლოებით ფეხბურთსაც უფრო მეტად მე რასაც ვხედავ და როგორც იმაჩნია და ვთვლი, არის ეს მაინც ფეხბურთი. შემდეგ მოდის კალათბურთი, შემდეგ არის რაღაც ჭიდაობა, შემდეგ არის რაღაც კარატე. ხელბურთით შეიძლება ჩაითვალოს და ზაფხულში ხშირად ვხედავ სკოლის უკანა მხარეს, ესე რომ ვთქვათ, რომ უკვე მოზარდებიც ბავშვების და ასაკებრივი სხვაებრივათაც მოზარდებიც მოდიან და თამაშობენ ფეხბურთს, მაგრამ უფრო მეტად მაინც პირველ ადგილზე ფეხბურთი არის მოთხოვნა. იქიდან გამომდინარე ხო არის ეს ფაქტი, რომ უმრავლესობა მოედნებისა ფეხბურთი არის გათვლილი და არა თუნდაც რაგბის. არა, ეხლა როგორი სიტუაცია, ეცილოსაც სტადიონი კეთდება, მას აქვს ორი დანიშნულება. საფეხბურთო და როგორც საკალათბურთო. ეს იმას ვერ დავაბრალეთ, რომ რაღაცა ნაკლებად პოპულარული არის, იმიტომ რომ რაგბის სტადიონს თავისებური გათვლა ჭირდება. ეხლა ჰოკეის ის რო გავაკეთოთ, ეხლა იმაში ეზოში და უბნებში არ გამა, იმიტომ რომ მას თავისებური ჯოხი ჭირდება, თავისებური ბურთი ჭირდება, იქ რაღაცა. ამიტომ ყველაფერს ესე ყველა სპორტზე გათვლათ, ეხლა დოხიოს ვერ მოაწყობ, ეხლა ოდიში და იმას სუმოს და იმას ვერ გააკეთებ, ესეც სპორტის სახეობა თავისად. რაც მოთხოვნადია და რაც ელემენტარული არის, პირველ რიგში ეს უნდა იყოს, თორე ეხლა დანარჩენი ეს უკვე სადარბაზო თემა არის უკვე დანარჩენები ჰოკეი იქნება, ჭიდაობის დარბაზი იქნება და მას უკვე ქუჩებში ვერ გააკეთებ. გარეთ რაც არის, უბანში რაც არის, ბავშვისთვის, როგორც პირველადი დახმარება გართობის რაც არის, ეს არის კალათბურთის მოედნები და არის ფეხბურთის სტადიონი, მინი ფეხბურთის სტადიონი. ჩემი აზრით ეს არის. თქვენ რომ იყოთ სპორტის რამე მოწინავე თანამდებობაზე და გქონდეს საშუალება, რომ ჩაატაროთ ისეთი ღონისძიება, რომ პოპულარიზაცია მოახდინოთ ნებისმიერი სპორტის ნებისმიერ კვალიფიკაციაში, თუნდაც პროფესიონალიზმში ან არაპროფესიონალიზმში. რას გააკეთებდით, რას დაგეგმავდით და რა ღონისძიებებს ჩაატარებდით, თუნდაც ნებისმიერი პროექტის და ფულის პარკლებში. ჩემის აზრით, ახლა ეგეთი უფლებები და ეგეთი ის რომ მქონდეს ძალიან ბევრი. კი, ძალიან ბევრი რამე არის გასაკეთებელი ამ ხრივ, ამ კუთხით სპორტით და ახალგაზრდების ჩაბმა ხო საერთოდ და ისევ უბრუნდებით იმას, რომ ინდივიდუალურად ვისაც რა მოსწონს იმის დამიხევდით, ძალიან ბევრი სპორტის სახეობამ წამოიწია წინ. ძალიან ბევრი სპორტის სახეობა გახდა პოპულარული, უკვე საუბრობენ ამ ყველაფერზე, თუნდაც ძიუდო ავიღოთ, თუნდაც სუმო ავიღოთ, ამ ყველაფერს უკვე რაღაცე მოყვა, რაღაც ბავშვები ერთმანეთს რაღაცას ეჯიბრებიან რაღაც ახალ სპორტში. კი, კალათბურთი, ფეხბურთი ეს რაღაც რაგბიც კი და რაც შეიძლება მეტი და მეტი. ჯერ იმას გავაკეთებდი, რომ რაც კი სპორტი აქვს ათვისებული და გათავისებული, იმის დახვეწას გადავყვებოდი, ასე რომ ვთქვათ, განვითარებას და შემდეგ უკვე რაც ნაკლებად, ასე რომ ვთქვათ, პოპულარული არის იმ სპორტის სახეობას წავწევდი წინ. კი, შეიძლება ბავშვს რაგბი აინტერესებდეს, მაგრამ არსებობს ამერიკული ფეხბურთი, რომელიც მეტად გაცილებიც ანახაობრივია და მეტად უფრო ხისტია და მეტად უფრო ადრენალინი არის, ასე რომ ვთქვათ. ამიტომ ნებისმიერი სპორტის სახეობას, ასე რომ ვთქვათ, რასაც კი ბავშვი მოინდომებდა, ნებისმიერი სახის თუნდაც ერთსაც რო გამოეთქვას, რომ იცი მე ეს მაინტერესებს, ავდგებოდი და მივცემდი იმის საშუალებას, რომ იმ სპორტში ელემენტარული რაღაც დაენახა და რაღაც გაეგო. მაქსიმალურად შევეცდებოდი, რომ ახალგაზრდებისთვის სპორტი ეს ჯანსაღი ცხოვრება, ეხებათ ახალგაზრდებს, მე მგონი ამაზე მეტი პრიორიტეტი არ უნდა იყოს სპორტში და არც სხვა საქმეში. ახსენეთ ონლაინ თამაშები და თანამედროვე ტექნოლოგიები.
მაინტერესებს თუნდაც ახალგაზრდა ადამიანისთვის ადგილობრივი კლუბების და წარმატებები რამდენად იქონიებს გავლენას, რომ არ დარჩეს კომპიუტერთან და გამოვიდეს და გარეთ გააგზავნოს იმავე სპორტში წარმატებები. მე მაგ საუბარი თუნდაც ტორპედოს წარმატებებზე და რამდენად იქონია გავლენა ადგილობრივ მოსახლეობაზე, რამდენად გაავრცელა თამაში ფეხბურთის პოპულარიზაცია ქუთაისში. Ну, მოკლედ, დავიწყოთ იქიდან, რომ კომპიუტერული და ვიდეო თამაშები. Ну, 90-იანებიდან მოყოლებული უკვე გამოჩნდა, ასე რომ ვთქვათ, ეს კომპიუტერები, რამაც უკვე ბავშვები მიაჯინა მონიტორებს, მოწყვიტა რაღაც ქუჩას, მოწყვიტა რაღაცა Windows, EZOS და მიაჯინა. დღეს უკვე სულ სხვანაირად მოხდა ყველაფერი. ამ 10 წლეულმა და 20 წლეულმა პერიოდმა უკვე მთლიანად გადაცვალა ყველაფერი. ფაქტურად რევოლუცია განიცადა ბავშვში. თუ ბავშვი ერთობოდა თოჯინები, თუ ბავშვი თამაშობდა ბურთს, უკვე აღარ არის იმ ბურთსაც და იმ თოჯინებსაც დღეს რაღაც მონიტორზე და ეკრანზე უკვე თამაშობს სხვანაირი მეთოდით. ეს რა თქმა უნდა, ერთის მხრივ ცუდი არის, რომ აზიანებს ადამიანის ბავშვის გონებას, აზიანებს ბავშვის თვალებს და კიდევ რიგ გარეშე ბევრ სხვადასხვა რამეს და ერთადერთი თავარისაა, რომ ბავშვი უკვე რეალურად ვეღარ აღიქვამს იმ გასართობ მოედანს, იმ გასართობ ადგილს და უკვე ხედავს ამ ყველაფერს ვირტუალურად, რაც ჩემი აზრით უნდა იყოს დოზირებული. ეს პირველ რიგში მოდის მშობლიდან. ახლა უკვე როდესაც ყავს ბავშვი, ხო, არ უნდა მიაჩვიო თავიდანვე იმას, რომ ხელში დააჭერნო რაღაც ვიდეო თამაშები, არა, კი, უნდა გაუშვა და უნდა მისცე მას ის დრო, რომ გარეთ გარემოში ჰაერზე ითამაშოს და არა დაждდეს სახლში და რაღაც საათობრივად, ასე რომ ვთქვათ, გადაყვეს კომპიუტერს ან ვიდეო თამაშებს. რაც შეეხება კლუბებს და ადგილობრივ ქალაქების გუნდების წაწევას წინ, ამან რა თქმა უნდა ძალიან დიდი ფაქტორი ითამაშა, ასე რომ ვთქვათ, ახალგაზრდებში, მით უმეტეს მოზარდებშიც მით უმეტეს, იმიტომ რომ ის ხალხი, რომლებიც ნაკლებად დადიოდა სტადიონზე, ის ხალხი, რომლებიც ნაკლებად უყურებდა ფეხბურთს, ის ხალხი, რომელიც რაღაცა სარკაზმული ფრაზით იყო გამორჩეული ქართული კლუბების მიმართ და რაღაც წინსვლა მოყვან ყველაფერს. ბევრი შევამჩნია ისეთი ხალხი, რომელსაც საერთოდ არ აინტერესებდა ქართული ფეხბურთი, საერთოდ ზოგადად ფეხბურთი არ აინტერესებდა, შემოატრიალა 180 გრადუსით, ბევრი უკვე კომაგობს კიდევაც, ბევრი უკვე რაღაც სტატიებსაც კითხულობს, უფრო მეტად ეცნობა ფეხბურთს, ასე ვთქვათ, ზოგი სახელი და გვარებიც კი იციან, რაღაცა იმედი აქვს, როგორც კი თამაშს ფრესი თამაშებენ ან წააგებენ, რაღაც თავისებური განცდა აქვს, როგორც კი მოიგებენ და ხშირად ხედავ თუნდაც სოციალურ ქსელში მათ პოსტებს, რომ მოვიგეთ, თუნდაც ნაკრებზე, თუნდაც კლუბებზე. რა თქმა უნდა, ამან ყველაფერმა გაზარდა ინტერესი ახალგაზრდა თაობაში და მოზარდებში. რა თქმა უნდა, ეს ყველა წარმატება აისახება იმაზე, რომ ბავშვი უკვე ინფორმირებულია და რაღაც მოხდა და თვითონ უკვე აინტერესებს, რომ რაღაცა დროს არ ჩამოურჩე ჩემი ქალაქის უგუნდმა რაღაც წარმატებას მიაღწია და ეს თვითონვე მოდის ეს ადრენალინი, რომ გაიგოს მეტი. უკვე ხვდება, რომ თავისი ქალაქი, თავისი გუნდი უკვე რაღაც წარმატებას აღწევს, რაღაცა ახალ საფეხურზე უნდა, რომ მასაც აყვეს და არ ჩამორჩეს. რა თქმა უნდა, მან დიდი როლი ითამაშა. რამდენად იცნობთ ახალ თაობას, როგორი თაობა მოდის თუნდაც სპორტში და თაობათაც სულა როგორი იქნება, უკეთეს მომავალი შეიძლება ველოდოთ ქართულ სპორტში ნებისმიერ სპორტ სახეობაში? Ну, უკეთეს თქო და გადასარევს ვერ ვიტყვი თქო, მაგრამ არც ძალიან სავალალო ვითარება გვაქვს. Ну, ახალგაზრდა თაობას ძალიან კარგად ვიცნობ, ну, ხედავ ასე რომ ვთქვათ, მათ ასე რომ ვთქვათ, გართობას და ხედვას რაც არის, ვერ ვიტყვი რომ იმ ძველ თაობას ჯობია და რაღაცა მაგრამ არც ნაკლები არ არის, არც ნაკლებად არ ჩამორჩენილან და რა ვიცი, თვითონ მათი არის ეს დამოკიდებული ეს ყველაფერი, რაც არ უნდა თქვა და ანალიზი გავაკეთოთ, რომ ის ჯობია და ეს ჯობია, მაინც დრო არის, ადამიანი ევოლუციას განიცდის და რა თქმა უნდა, მეც უნდა მოველოდეთ ადამიანისგან და ბავშვისგან და მე ვფიქრობ, არანაკლები. მიუხედავად ყველაფრისა. როგორი მოლოდინი გაქვთ მაინც ქართული სპორტიდან და ახალგაზრდობიდან? რა უნდა მოხდეს ქალაქში ისეთი, რომ ქუთაისმა სპორტით იცხოვროს? ასე რომ ვთქვათ, მაინც ქუთაისი ცხოვრობს, მე ჩემი აზრით, ასე მგონია სპორტით. შეიძლება სტადიონზე ვერ დადიხარ, მაგრამ შენი ცხოვრობ, უყურებ, ასე შემდეგ და ძალიან დიდი პერიოდი ამას არ ჭირდება. სულ მალე ქართული სპორტი, მე არ ვიძახი მხოლოდ ფეხბურთზე და კალათბურთზე, მე ვსაუბრობ ქართულ ყველა სპორტის სახეობაზე მაგალითად. ბევრ რამეში უკვე თუნდაც ჭიდაობა აიღეთ, ფეხბურთი ავიღოთ, ნებისმიერ სპორტში ქართველები უკვე დიდი წარმატებებზე მიდიან, ოლიმპიურ თამაშებზე მიდიან და ოქროს მედლებით ბრუნდებიან, მაქსიმუმი ასე რომ ვთქვათ, ადგილი მესამე ადგილი არის, ასე რომ ვთქვათ და ძალიან ბევრჯერ გაუხარები ვართ კი არა, ფუფუნებაში ვართ ხანდახან, როდესაც ქართული სპორტი წინ და წინ იწევს და ჩემი აზრით უკვე შემოდის, აი ეს არის, რომ ის ძველი რაც იყო, ის ყველაფერი იკინძება, თავის ადგილზე მიდის და რაღაც წარმატებები მეტად მოდის და მოდის. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო დიალოგი იყო. ჩვენ კი ამავე თემაზე საუბარს გადაცემის მეორე ბლოკში გავაგრძელებთ. მადლობა. გიბრუნდებით ახალ სტუმართან ერთად, მაგრამ ვიდრე სტუმართან გადავიდოდეთ, ნახოთ ჩვენი შემოქმედებითი ჯგუფის მიერ მომზადებული რეპორტაჟი.
მოგესალმებით ბატონო რამას, დიდი მადლობა სტუდიაში მომზადებისთვის. როდესაც ჩვენ გადაღებაზე ვიყავით წასული, ჩვენ აღმოვაჩინეთ, რომ ქუთაისში უმრავლესობა სტადიონების არის მოუწესრიგებელი, ან რაღაც პრობლემა აქვს ნებისმიერ სტადიონს და თქვენი აზრი მაინტერესებს, რამე ღონისძიებები იგეგმება თუ არა ამ პრობლემის აღმოსაყრელად ქალაქში, რაც უფრო ნაკლები მოუწესრიგებელი სტადიონი იქნება, მით უფრო პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს შემოქმედებით კოლექტივს. სასიამოვნოა რომ თქვენთან მომიწია თქვენთვის გარკვეულწილად დებიუტია და ჩემთვისაც დებიუტია აქ ამ სტუდიაში ყოფნა და იმედი მაქვს რომ კარგად ვისაუბრებთ. რაც შეეხება თქვენს შეკითხვას, ზოგადად სტადიონების თემა, რომელსაც ახლა თქვენ შეეხეთ, აქ საუბარია რა თქმა უნდა ალბათ ღია ტიპის მოედნებზე, მარტივი ტიპის მოედნებზე. ეგ სერიოზული პრობლემაა ზოგადად ჩვენი ქვეყნისთვის, მიუხედავად იმისა, რომ ვთვლი და მიმაჩნია რომ ჩვენ ქართველი ადამიანები, ქართველი კაცები, სპორტის მოყვარულები თუ ზოგადად ადამიანები, რომლებიც ამა თუ იმ უბანში ცხოვრობენ, როგორც წესი, ასე უნდა იყოს, რომ უნდა ჩადიოდნენ ეზოში და თამაშობდნენ, ხო? რეალურად რო შევხედოთ, დღეს იმდენად სერიოზული გახდა პრობლემა, რომ მასობრივი სპორტი, მასობრივი თამაშები და მასობრივად გამოსვლა ხალხის, თქვათ, ქუჩებში, ეზოებში სათამაშოდ, ეს გახდა ძალიან ესეთი იშვიათი მოვლენა. აი მე გკითხავთ ახლა თქვენ ბოლოს როდის ითამაშეთ ეზოში ფეხბურთი? სამჯავაროდ უნივერსიტეტში. ხო, ნუ დიდი ხანი გავიდა, ხო? ანუ ისე თქვა მინდა, ჩვენი ახლა ვინც გვიყურებს, მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობა რომ დაუფიქრდეთ, ძალიან ცოტა თუ არიან ისეთები, რომლებსაც თქვათ საღამოს თავისუფალი დრო რო ექნება, ჩავიდეს და ეზოში ითამაშოს, ხო? ეს რატო ვლაპარაკობ ამ თემებზე და რატო მივაქცია ამას ყურადღება? ძალიან ცუდია, როცა ჩვენ მივაჩნია ჩვენი თავი ქართველ ადამიანებს, ქართველ კაცს მიაჩნია და საქართველოს ესე ცნობილი აქსიომაა, რომ ჩვენ სპორტთან ძალიან დაახლოებული ერი ვართ. კი, ვიძახით ეს ჩვენ ვართ ასე და ნამდვილად არის ალბათ ასე. თუმცა საქმეზე რომ მიდგება და დავინახავთ, აი მე გკითხეთ, თქვენ იყავით როდის ითამაშეთ მეთქი ბოლოს. ერთი პერიოდი ცხოვრობდი ნიკიას ქუჩაზე. ძალიან დიდი დასახლებაა მოგეხსენებათ და რამდენიმე კორპუსს ჰქონდა ერთი მოედანი. ერთი მოედანი, მარტივი ტიპის სპორტული მოედანი, სადაც არავინ არ ჩადიოდა ფეხბურთის სათამაშოდ, სანამ ჩემი და ჩემი თაობის ხალხი არ ჩავიდოდით და დავიწყებდით მოძებნას, შევკრიბავდით გუნდებს და მე უჩნდებოდათ ვიღაცებს სურვილი. ანუ რისი თქმა მინდა. ის კი არ არის მთავარი პრობლემა, რომ დღეს ჩვენ მარტივი ტიპის სპორტული მოედნები არ აქვს. უფრო სერიოზული პრობლემაა ჩემი აზრით ის, რომ აი ამ სპორტულ მოედნებზე ჩამომსვლელების ნაკლებობა არის, ამ სპორტული მოედნების გამოყენების პრობლემა არის. ასე ვთვლი, ზოგადად ცნობილი ახლა, ნუ რეალურად ავიღოთ. თქვენ ბრძანეთ ამ თემას, მე კონკრეტულად შევეხებ, სხვათა შორის მონაცემებიც მაქვს, როდის რა გაკეთდა და რამდენი მოედანი გვაქვს და ამის თაობაზეც გეტყვით, თუმცა მანამდე მინდა გითხრათ ერთი რამ, რომ ცნობილი ფაქტია, რომ დღეს ახლა საოცარი გლობალიზაციის პირობებში ჩვენ დავინახეთ, რომ ახალგაზრდა თაობა და არა მხოლოდ ახალგაზრდა ძველი თაობაც იშვიათად თუ ახერხებს დაუშვათ მასობრივ სპორტში ჩართვას. იშვიათად თუ ახერხებს რომ გამოვიდეს სახლებიდან და ნუ თქვა თავისი თავის გაჯანსაღებისათვის რაღაც ნაბიჯები გადადგას. ცნობილია და ნუ ეს არ ჭირდება ამას ბევრი დამტკიცება, რომ თუ არ ხარ ჩართული სპორტულ ღონისძიებაში, ანუ თუ არ ცხოვრობ ჯანსაღი ცხოვრების წესით, რა თქმა უნდა ძალიან სერიოზულად მატულობს რისკი დაავადებებისა, ხო, ნებისმიერ ადამიანს. თუმცა ამას მე ჩვენ ვგებულობთ, მე როცა უკვე დაავადების წინაშე აღმოჩნდებით, მე ვგებულობთ, რომ რა კარგი იქნებოდა ალბათ გუშინ და გუშინწინ რო გვევარჯიშა და გარეთ გამოსულიყავით სათამაშოდ. რეალობაა და სხვათა შორის ესეც ძალიან საინტერესო თემა არის. ანუ არსებობს გადამდები დაავადებები, ხო? და არაგადამდებ დაავადებებში მთავარი აღმოჩნდა ზოგადად მსოფლიოში სამყაროში მთავარი აღმოჩნდა ის, რომ უმოძრაობა არის დანარჩენი ყველა დაავადების ფაქტიურად რისკ ფაქტორი და ნუ ფაქტიურად მაპროვოცირებელი. ანუ ამის რისი თქმა მინდა.
თავარი არის რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი ჩაებას იმ გამაჯანსაღებელ საქმიანობ. მე ვლაპარაკობ რომ დიდი სპორტსმენები გამოვიდეთ დაუშვათ, ვითამაშოთ და მივიღოთ მონაწილეობა ევროპის თუ მსოფლიო ჩემპიონატებში, მაგრამ საკუთარ თავს რო სიამოვნება მიანიჭო და ჩამოხვიდე და თქვა ირბინო ითამაშო და ასე შემდეგ, ეს სიამოვნება არ უნდა მოაკლო, ხო, საკუთარ თავს თუ გინდა რომ კარგად იყო. აი ეს პრობლემა გვაქვს ჩვენ. არა მხოლოდ ქუთაისში, ზოგადად ქვეყანაში. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა. აი თქვენ შეეხეთ ახლა ღია ტიპის მოედნებს, ხო? დაახლოებით 130-მდე, დაახლოებით 100-ზე მეტი ყოველ შემთხვევაში ღია ტიპის მოედანი გვაქვს ჩვენ ქუთაისში. ძალიან ბევრი არის ქუთაისისთვის, მაგრამ როგორც წესი აბსოლუტურ უმრავლესობაზე რო გავიაროთ ახლა ჩვენ ამ დღის ნებისმიერ მონაკვეთში, ხო, იქიდან შეიძლება ვნახოთ ამ 100-ზე მეტი ვთქვათ მოედნიდან დაკავებული შეიძლება იყოს მათ 3-10-მდე, მაქსიმუმ. დანარჩენი არის და არის. გავაკეთეთ, მაგრამ არის თუ ინმეს გაახსენდება და როდესმე გაუჩნდება სული. ძალიან მნიშვნელოვანი სხვათა შორის აი მონაცემები მაქვს მეთქი და ახლა გეტყვით აქ რო არ შემეშალოს 2015 წელს 15-დან რო დავიწყოთ 12 მარტივი ტიპის მოედანი შეკეთდა ქუთაისში 16-ში 36 2017-ში 31 და აი წლევანდელ წელს 2011 წელს 11 ახალი მოედანი გაკეთდა ახალი მოედანი ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ არ იყო და გაკეთდა ახალი მოედანი იმისთვის რომ ხალხი გამოვიდეს და თქვათ საკუთარი თავის ჯანმრთელობისთვის თქვათ რაღაცა გააკეთოს სახელმწიფო ამ კონკრეტულ შემთხვევაში თქვათ ქუთაისის ადგილობრივი თვითმმართველობა ამ კუთხით საკმაოდ სერიოზულად მუშაობს. არ არის პატარა საქმე ამ ქალაქისთვის 11 ახალი მოედანი გააკეთო. როგორ დაითვირთებ ეს უკვე ჩვენზეა დამოკიდებული. ადრე მახსოვს იყო ესეთი რაღაც თქვენ თქვით რომ დაზიანებული არის საკმაოდ ბევრი. დაზიანებული იქნება რა თქმა უნდა და გეტყვით რომ ადრე რამდენი თქვათ დაახლოებით 10 წლის წინ და ასე ვავიღოთ 10-15 წლის წინ როცა კეთდებოდა ეს მარტივი ტიპის სპორტული მოედნები ესე იგი პირდაპირ ბეტონის საფარზე აკრავდნენ იმ ნოხს, რომელზეც უნდა გეთამაშა. ეს კატასტროფა იყო, საკმარისი იყო, 1-2 თამაში გეთამაშა, ის იხებოდა და აღარ იყო. შემორჩა ეს ყველაფერი და დღემდე თავისთავად ხوار დაანგრა, სხვანაირი გარემონტება უნდა და სხვანაირი მოწესრიგება უნდა. წლევანდელი წლის ბიუჯეტში, სხვათა შორის 2019 წლის ბიუჯეტში ჩადებული არის, რომ აი რასაც თქვენ ბრძანებთ ახლა ბევრი არ არის ესეთი მოედანი, როგორც თქვათ, ვარგისიანია, ხო? ძალიან ისე, რომ თქვათ, სუბუქად, ხო? 2019 წლისთვის 20 მოედანი უნდა იქნეს რეაბილიტირებული. ეს პატარა საქმე არ არის. 11 ახალი გაკეთდა, 20 ახლა კიდე რეაბილიტირებული იქნება. ეს 31 მოედანი ქუთაისისთვის ხებიც არ არის, ახლა თქვათ შეიძლება რაღაც. ეს არის ძალიან კარგი. ძალიან კარგი, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ვინმე იყენებს, თორე ისე არაფერი აზრი არ აქვს. თქვენ ბრძანეთ რამდენიმე კარგი ნახევარი მაინც 50% მოედნებისა რამდენიმე წლის განმავლობაში შეკეთდა ქუთაისში. რა არის იმის მიზეზი, რომ უმრავლესობა მაინც დღეს არის უვარგისი სათამაშოდ და უბრალოდ დაზიანებული. აი მე გითხარით. მოსახლეობის ბრალი არის თუ პირველ რიგში აი რასაც თავიდან როცა გაკეთდა, აი კიდე ერთხელ რომ ეს მოედნები გაკეთდა 10-15 წლის წინ. და გაკეთდა სამწუხაროდ არც თუ ისე კარგად. აი გითხარით პირდაპირ ბეტონის საფარზე იმ წუთში ნოხი და ის იმ წუთში იხებოდა, ხო? სამწუხარო რეალობა. იმას ცოტა სხვაგვარი გაკეთება თუ აკეთებ, უნდა გააკეთო ხარისხიანად, რომ რამდენიმე წელიწადი იყოს. პლუს ამასთანავე, იმასაც დავხუჭავთ თვალს, რომ მოსახლეობასაც ძალიან სერიოზული წვლილი მიუძღვის, თქვათ, აი ამ მოედნების გაფუჭებაში. იმდენად თქვათ, მე მინახავს დავუშვათ მოედნებს როგორ უდიერად ეპყრობება, თქვათ. რა უნდა გააკეთოს თუნდაც თვითმმართველობამ, რომ თვითმმართველობას ბრალდება შემდეგ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ხალხს არავინ არ ამბობს და რა უნდა გააკეთოს, რომ ხალხის ზომიერებაში ჩაბეჭდოს ან მიიტანოს მათამდე ეს ინფორმაცია, რომ არ დააზიანონ და მოუარონ გაკეთებას. ეხლა თქვენ ისე ყველაზე მნიშვნელოვანი, იმდენად თავარი არ არის ჩემი აზრით თვითმმართველობა ამ საქმეში. უფრო მნიშვნელოვანი არის ჩვენი მოსახლეობა. ის ხალხი, ვისთვისაც გაკეთდა ის. მე ვთქვა თვითმმართველობამ გააკეთა და თვითმმართველობამ შეთავაზა, გამოიყენე. ამის შემდეგ თვითმმართველობის ფუნქცია იქ რომ რაღაცა რო გავაკეთო და გამოვიყვანო მოსახლეობა და ამოდი ითამაშე, ეს აღარ არის ჩემი ფუნქცია ამ კონკრეტულ შემთხვევაში. აქ უკვე მთავარი საკითხი და წინა პლანზე წამოიწება ყოველთვის სურვილი იმის და სიყვარული რაც თავარია, უნდა გიყვარდეს, ხო? უნდა გიყვარდეს თამაში. იქ მარტივი ტიპის მოედნებზე შესაძლებელია ითამაშო კალათბურთი, შესაძლებელია ითამაშო მინიფეხბურთი, ფრენბურთი. უნდა გიყვარდეს. როცა გიყვარს,
სურვილიც გიჩდება რომ გამოხვიდე, ხო? და როცა სურვილი გიჩდება, ერთი მეორეს გადადებს და ასე შემდეგ, ხო? და გამოვა ის ყველაფერი რომ გაცოცხლდება, ის უბანიც გაცოცხლდება, გარემოც გაცოცხლდება და როცა იქ ჩავა ის მოსახლეობის ის ნაწილი, რომელსაც უყვარს და თამაშობს და იყენებს, ის აღარ მიცემს მეორე მის მეზობელს იმის საშუალებას, რომ თქვა დააზიანოს. თვითონვე მოთხოვს, თვითონვე მოუვლის. თუმცა ახალგაზრდა თაობებში მაინტერესებს თქვენ ინფორმაცია გაქვთ და გეცოდინებათ რა სახით არის პოპულარული სპორტი. მე მქონდა ინფორმაცია, რომ ამ წელს ბევრი სპორტ სკოლაში ადგილიც კი აღარ იყო, მაგრამ მოთხოვნები ძალიან ბევრი იყო, თუნდაც ჩოგბურთში, თუნდაც რაგბიში, თუნდაც ფეხბურთში, თითქმის ყველა სპორტ სკოლა ყველა უბანში გადატვირთულია. რა ხდება, რა ღონისძიებები ტარდება, რომ პატარა ასაკში ეს მოთხოვნა სპორტისადმი იქნა შენარჩუნებული და რა თქმა უნდა განვითარებული და შეემატოს ყოველდღეს. რა ღონისძიებები გეგმება და რას აპირებს თვითმმართველობა ამისთვის? მოდი აქედანვე დავიწყოთ. როცა 2017 წლის ბოლოს არჩევნების შემდეგ ახალი თქვა თვითმმართველობის ახალი შემადგენლობა მოვიდა, პირველი რაც გაკეთდა ქუთაისში და ეს იყო ერთადერთი ქალაქი, თვითმმართველი ქალაქი, სადაც გადაწყდა და განხორციელდა კიდეც ყველა სპორტულ დაწესებულებაში, ისევე როგორც კულტურულ დაწესებულებებში, აბსოლუტურად ყველგან გამოცხადდა უფასო სწავლება. თუ ადრე თქვა მიყავდა შვილი ან თქვა მიდიოდა ვინმე, ის იხდიდა რაღაც გარკვეულ თანხას. ჩვენ გადავწყვიტეთ რომ იმისთვის რომ ყველა სპორტ სკოლაში აბსოლუტურად დღეს შეიძლება თქვათ რომ სწავლება ხდება ყოველგვარი თანხის გადახდის გარეშე. ეს ჩვენ გავაკეთეთ იმის გამო, სწორედ იმის გამო, რა თემასაც თქვენ შეეხეთ რომ ჯანსაღი ცხოვრების წესით იცხოვროს მოსახლეობამ და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ისიც რომ შეიძლებოდა ვიღაც საკმაოდ კარგი და პერსპექტიული ახალგაზრდა ადამიანი ვერ მისულიყო დაუშვათ სავარჯიშოდ ნებისმიერ სახეობაში, იმის გამო რომ არ ქონდა მას საშუალება, მატერიალური საშუალება იმისი რომ თქვა, იქ შესაძლებელი იყო ფორმა, წასასვლელი, წამოსასვლელი ამა თუ იმ ტურნირზე, პლუს თვითონ იქ იხდიდა მაშინ მწვრთნელის ანაზღაურებას და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი როცა გათავისუფლდა მოქალაქე ამ ყველაფრისგან, უდიდესი მნიშვნელობა ჰქონდა და საოცარი შედეგი მივიღეთ. შედეგი მივიღეთ ის რომ აბსოლუტური უმრავლესობა მიაწყდა, მივიდა უკვე სპორტულ სკოლებში, იმისთვის რომ თქვათ აჯანზახებულიყო, ხო? ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რაც გადაივიგა იმისთვის, რომ ის ახალგაზრდა კაცი წასულიყო დარბაზში და არ დამდგარიყო თქვათ ქუჩაში. ჩვენ მოვაშორეთ ამით თქვათ მოსახლეობის გარკვეული ნაწილი ქუჩას, არაჯანსაღ ცხოვრებას და მოვაბრუნეთ სპორტისკენ. და ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი. ვთვლი რომ ეს ალბათ ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, ალბათ მთელი ქვეყნის მასშტაბითაც უნდა განხორციელდეს და გაკეთდეს ეს ყველაფერი. ძალიან კარგი. მაინტერესებს რას გვპირდება თვითმმართველობა მომავალში, მომავალ წლისთვის, რა სიახლეებს გვპირდება და რა ღონისძიებებს გვპირდება თუნდაც სპორტის მხრივ, რომ გამოცოცხლდეს და მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურის თვალსაზრისითაც. რა სიახლეები იქნება 2019 წელს ქუთაისში? ეხლა მზადდება და ბიუჯეტი ძალიან მალე შემოვა. საკრებულოში დასამტკიცებლად ბიუჯეტი, რომელიც, რა თქმა უნდა, სპორტის ნაწილი ძალიან მნიშვნელოვანი იქნება სხვა ნაწილებთან ერთად. ბიუჯეტში იქნება ძალიან ბევრი სპორტული ღონისძიება ჩადებული, ანუ ღონისძიებები, რომლებიც უნდა დააფინანსოს ადგილობრივმა თვითმმართველობამ. საკმაოდ ბევრი იქნება ასეთი. აქ იქნება როგორც ინდივიდუალური სპორტის სახეობაში, ასევე სათამაშო სპორტის სახეობაში. ზოგადად მთელი წლის განმავლობაში ტურნირები გაწერილია ისე, თუ გიყვარს სპორტი და გაინტერესებს, არ მოიწყენ, ანუ ქუთაისის მოსახლეობას ყოველთვის ექნება საშუალება ამა თუ იმ რანგის და ამა თუ იმ თქვათ ხარისხის ტურნირი ნახოს ჩვენს ქალაქში. პლუს ამასთანავე, მინდა გითხრათ, რომ დაგეგმილი არის რამდენიმე საერთაშორისო ტურნირის ქუთაისში გამართვა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. იცით, რომ ქუთაისშივე გვაქვს საკმაოდ ნორმალური სპორტის სასახლე, სადაც ასევე დანიშნულია როგორც საქართველოს ჩემპიონატები, ასევე საერთაშორისო ტურნირები, არა მხოლოდ დაუშვათ ჩვენი ეგიდით, არამედ ზოგადად საქართველოს სპორტის დეპარტამენტის ეგიდით. ერთი სიტყვით შემიძლია ვთქვა, რომ ქუთაისში სპორტს განსაკუთრებული ყურადღება მიექცევა და დარწმუნებული ვარ იმაშიც, რომ თქვენ რასაც ბრძანებდით, რომ ძალიან მეც გითხარით, რომ ცარიელია ის მოედნები, მარტივი ტიპის მოედნები, ალბათ
უნდა დადგეს საკითხი ისე და უნდა დავინახოთ, რომ იქ რიგები იდგეს, რომ თქვათ ყველას კონდეს სურვილი და ამ შემთხვევაში ალბათ ის 10-11 ახალი და 20 ახლა კიდე რეაბილიტაცია რომ უნდა გავუკეთოს სტადიონს, აღარ იქნება საკმარისი. დღეს ხედავთ, რომ და ერთიც მინდა გაცვათა შორის თვითმმართველობამ ერთი ძალიან სერიოზული პროექტი წამოიწყო ტრენაჟორების, აი სავარჯიშოების. ფაქტიურად თელს ქალაქში განთავსდა ეს სავარჯიშოები და საოცარი გამოხმაურება მოყვა მოსახლეობიდან, ყველა სჭირდება, ყველა ხმარობს და ყველაზე მნიშვნელოვანია საკმაოდ სერიოზული თანხებიც იხარჯება, მაგრამ ეს თანხები არაფერია იმასთან შედარებით, რომ თქვათ ჩვენ მოვახერხეთ ის, რომ ვიღაცას, რომელსაც არ ქონდა საშუალება, არ გამოდიოდა, არ ქონდა ვარჯიშის პირობები, ჩვენ შევთავაზეთ, რომ იქვე თავის ეზოში, თავის სახლთან ახლოს ივარჯიშოს, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან დიდი მადლობა ბატონო რამას გადაცემაში მოგზაურობისთვის და საინტერესო დიალოგისთვის. თქვენი ყურებით გადაცემა ვირჩევ დემოკრატიას, მე კი ამ გადაცემის წამყვანი თორნიკე ღვინიანიძე ვარ. მადლობა ყურადღებისთვის.